მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ FIFA 18-ის თამაშს, ჩვენ მონატრებულ FIFA-ს და ნუ რა თქმა უნდა Ultimate Team-ში ვაგრძელებთ თამაშს და დღეს ჩვენ დავიწყებთ ჩვენს ნაწილს. მე რამდენი ნაწილია სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. ხსნით ახალ სეზონს, 2018 წლის სეზონს, ძმებს ვენაცვალე და რა თქმა უნდა სეზონს ვიწყებთ პაკების გახსნით. და ვნახოთ 2200 მონეტა გვაქვს როგორც ყოველთვის და ნახოთ ახალ 2018 წელს თუ გაგვიმართლებს და თუ გაგვიკეთებს EA Sports-ი საჩუქარს, მაგათ გავუკეთე. მან გონია რაღაც ბიჭო. დაკი ხავ ნახოთ პრო აუ ნახე რა. პრომო პაკები არ გვაქვს ხელმისაწვდომი ძმებს ვენაცვალე სამწუხაროდ. აუ არადა. ფიქრობდი მეთქი კიდე ერთი ორი პაკი გავხსნა მეთქი. და ну кай ара ушос. Модит маши гаусна 7500 მონეტიანი პაკები და წევიდა პირველი პაკი. პირველი პაკი. ვნახოთ პირველ პაკში რა იქ გეხვეწები ბიჭო, ახალი წელია. იქ შობა მოდის, იქ რაღაცა. აჰა. ახალი წელი. ფორვარდ. გასახიტა. გაბიადინი. არა. გაბია დინის ვენასვალი არ გვინდა. Ну, короче, მე რამებს გავყიდი როგორც ყოველთვის. და აქ წავიდა კლუბში, ну, პირველ პაკში არაფერი. სამწუხაროდ არაფერი. აბა გრიზმანი რას მოგვიტანს? გრიზი რა თვალებით იყურები, ბიჭო. დავაი. გრიზ. გეხვეწები ბილბორდი მაინც. ოპა, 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 ერთი ვარსკვლავი. ატრაკე, ნახე, სუპრემიერ ლიგის ფეხბურთი რა არის, ბიჭო. Так, მოდი აბა მის პასი ვნახოთ. დიდი ხარაფი არ ეღირება ეს ისეთი განსაკუთრებული. Ჰა? ვიშს. 1000 მონეტა ღირს. შვენიერია. შვენიერია. ვინები არიან ესენი, ბიჭო, რა უნდა ჩემო. Так, მეორე პაკშის განსაკუთრებული ისეთი არაფერი. აუ ბიჭო, როგორ არ არის პრომო პაკები ხელმისაწვდომი ატრაგებთ რა. აი რა. მეთქი ეგრევე ორ პაკს ვტენი მეთქი და ოპა, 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 ეკრანები არის, ბილბორდებს ვენაცვალე არის და აბა ვინა ესპანეთი, საპი, რეა. აუ მეთქი ისკოა. რა ღირს ახლა ეს ჩემს? ე, ე, ე. თმებს შემოვებლე, ნახე, ბიჭო, 6000. 5900. ნუ 5500-ად წავა. მოდი, ბარემ. დავწყოთ. 5000, 5500. აი, ესე გავუშვათ ბარემ ტრანსფერზე. თუ რა სენსი არანაირად აქ ჭირდება. ოპა, ეს იუშუმიც უზმა არის. პოლი მოგახდა. Так. ესეც გავყიდოთ. Ну, მოკლედ, მოკლედ კარგია კონტრაქტები. დაგვემატო ძალიან ბლომად გვაქვს კონტრაქტები, ესეც გავყიდოთ, ეს ვინ არის, არ ვიცი. Ну, ფეგურთელოს მე დავასორტირებ, დავაფასოებ და გავყიდით ყველას. Так, ამ პაკშიც, ну, ასენსიო კარგია. ეს რაღაცა შეიძლება რაღაც ნიშანია, ბიჭო, რაღაცას ნიშნავს შეიძლება. ხოვაზე ხართ. ეს რაღაცას ნიშნავს. ნელ-ნელავკე რეიტინგი აიწი 84-იანი. არა, ეკრანები საწყობოთ ამჯერად აღარ გვაქვს. ეს შეიძლება რაღაც ღირდეს. და დეპორტიოს ფეხბურთელი, არა ეს არ გვინ, ე რატო არ გვინდა, ნახე რა კაი სტატები აქვს. ასე თუ ისე. რეიტინგის ყოია, ყოია. მაგრამ ნუ არ გონია რომ სასტავში დავაყენო მე, მაგრამ მაინც. და აუ ეს ვინ არის ბიჭო? არაშიო, არაშის მამაა ეს. Так, რჩება 1600 პოინტი. 1600 პოინტი რჩება. და ჯერ ისეთი, ну. ღირსეული ნამდვილად არავინ არ მოგვივიდა. გეხვეწები რონალდინიო მომიცით ბიჭო, რა გიქნა ამის დეტალურად. იმ აი შეიძლება რაღაცა ღირდეს.
ჩვენში რო დარჩეს. Так. Окей, ღირს. ღირხარ ძმასვენ ნაცვალი 2000. ბაზარი არა, დაუბაბანოთ ამასაც. რა ღირდა ბიჭო? ისოდე. რა ღირდა? 2900 ღირდა, 2000 ბაზარი არა. 2000, აჰა. ეგრევე 1900. აჰა, ესეც გავუშვათ ტრანსფერზე. კეთ რა ხდება? ეს ფორმა არ გვინდა. ოპა, ოპა, გაგვიყიდა ვიღაცა 20000 მონეტას დაერიცხა ჩვენს ანგარიშზე, თქვენ გენაცვალეთ. Так. გავხსნათ შემდეგი პაკი. გეხვეწები, ბიჭო, რა მოგივიდათ ამის დედაოტრია, რა მე დაგვიქდე ხირსეული რა. ღირდეს რა ერთი 500000 მონეტა, კიდე არ არის რა. აх, ასენსიოს გარდა ვითომ არავინ არ იქნება. სპორტინგის ფეხბურთელია. არა, პალინა, ბიჭო. არ გვახარებს e-sport-ი, არც ახალი წელი არ იციან, ბიჭო, არც ის არ იციან, არც პედობა არ იციან, არც კიდე ჯიშის ხალხი ხართ, ბიჭო, აი და სად გაიზარდეთ რა არის? ნახე, კიდე არ არის რა. აჰა, ეხა საერთოდ რაღაც შეხედე, ვინდა მიგდო ამას უყურე. 34 სისწრაფე. ბაზარი არა, შენ ეგრევე გაკრიდი ძმა. წადი. წადი, წადი, აღარ მოხვი. ფორმებიც გავყიდოთ. შვენიერი 21000 ამას ობაში უკვე. და დავაი, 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 მორიგი პაკი. მორიგი პაკი. გეხვეწები, ბიჭო, გეხვეწები, და ნახე, აღარაფერს აღარ გვაძლევს ისეც. სიო. მომბედნიერია ეს ტიპი, შეხედე. არ შეიძლება მეც რო ესე გამომბედნიერო e-sport, არა? არა, ხო? არა, არა. Так. Арао e-sports. Опа, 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 მონეტებით არა, მონეტებით კიდე ამ მონეტები მიხარჯეთ. 1000 მონეტა დაგვჭა, მეგობრებო, 1000 მონეტა. მაგრამ იმედებს ჯერ ავკარგავ, ჯერ კიდევ წინარი რამოდენიმე პაკი, გეხვეწები ეკრანები, არა, ეკრანები არ არის არც ამჯერად. მოკლედ, როგორც ვატყუ მარტო ასენსიო იქნება რამდენ ნაწილში, ყველა რეიტინგული. ნახოთ აბა ეს რა არის. მოდი აქში. ნახოში, არაფერი წარღეში. ოპა! ჩაბალალალალალა, რა ვახა, შეჯები რა, სად დახარ დაკარგული, მაგის კარგი ეგრე უნდა თო. შენი დედავატირე. ჩაბალალო ამოგვივიდა, მეტი რა გაგვინდა ეხლა? მეტი რა გაგვინდა ეხლა? მეტი რა გაქნან ეხლა, აბა. ჩაბალალა პაკში მასწოლებს. დავაი. აბა ეხლა რა იქნება? გეხვეწები, ბიჭო, ეკრანები გამოდის, ის გაუხარდება რაღაცა ვიდეოს მიერ. არა, უსისხლოები არიან, ბიჭო, არ ინტერესებს. მაგარი არა. ხესე. ჰოი, ზენიტის ფორმა დამხატავდა. და არა, რა, აი უაზრობა რა ამ პაკების გახსნაც, მე ვსვენაცვალე, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ეხა მეტი სხვა პაკები აღარ გვაქვს აქ, ასე რომ შემდეგისთვის დავიტოვოთ ის ახალი პაკები, პრომო პაკები. არც ახალი, არც ეკრანები, არც რარფეგბურთელი. არა, არა. მართლა აზრი არა, ყובოთ პოინტების კარგოა. სხვა მეტი არაფერი. 550 პოინტი. კაი ბიჭო, მართლა უნდა მოსობა ეს. რამე წესიერი დააგდე რა ბიჭო. კაი, ჰა 50000-იან იმიესტა დამიგდე, მეტი არ მინდა არაფერი. მო იმიესტა დააგდე და შენ იყო არასწორი. ელპე. სამბუეზა.
вообще ვინ არის ეს თო რა სპორტში ხარში? ფეხბურთელია? აა. და 22000 უკვე გვაქვს 400 პოინტსი. დავაი. აბა დავაი. კაუჩე ამის გარდა კიდე ორი პაკი. ამის გარდა კიდე ორი პაკი ეკრანებს კლავ არ გვაქვს. ეს ძალიან ცუდია. არა. არც ამ პაკში. მოდი ესენი უცებ გავყიდოთ, ეს quicksell ფეხბურთელები არიან, მაინც ისეთი არაფერი არ არის ესენი. ოკეი, რა ხდება? так. შემდეგი ჩვენი ფეხბურთელი, მეგობრებო, ალბათ უკვე იქნება ან ინიესტა, ან მოდრიჩი. მოდრიჩი ბიჭო არა, მოდრიჩი არ გონი, მეტო მოდრიჩი ძვირია, ალბათ უფრო ინიესტას დავითრებთ რა. დავაი, ორი პაკი. ოპა. ბილბორდებს შემოვევლე, ბიჭო. პორტუგალია? პორტუგალია, მეთქი რომაგე. სილვა. სილვინიო. დავაი, ნახოთ, აბა სილვა რა ღირს. დღეს უკვე ორი ფეხბურთელი 84 რეიტინგით, ასენსიო და სილვა. აბა რა ღირხარ? შენ გენაცვალე ძმაო. საღოლ, არა, ნუ გამახარეს თქო ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ კაია, კაია ძმაო. მეტი რა გააკეთონ ახლა, კაი გეთქვენ. აჰა. 5500-ში გავუშვოთ. იმედია გაიყიდება. სიო ინიესტას ფულსაც ავაგროვებთ, გონი, იმიტომ რომ ამებსაც გავყიდით ახლა მერე. უცებ იმ ფეხბურთელებსაც რაც დაგვივარდა ჩვენ quicksell ფეხბურთელები. ანუ ინიესტას ფულსაც ავაგროვებთ. так. Ну, було паки, მეგობრებო, დაგვჭა 100 პოინტი, სამწუხაროდ 150-იანს ვეღარ გავხსნით, შესაბამისად ხსნით 100 პოინციან პაკს. Ну, აქ რაღა უნდა დაგვიგდოს ახლა. შანსი აღარ არის. შანსი ნული სტოლია, ზმებს ვენაცვალე, აქ რამე კარგის დაგდების, აი ვარიანტი არ არის. ამას გეუნებით. ან ფაქტ წარმოიდგინეთ ბიჭო 100 პოინტი ინფორმი დამიგდო ბიჭო 100 პოინციან პაკში მე გადავებით თქვენტო ინფორმი დააგდო ბიჭო ჩემი მალადეცმა საახო მართლა საახო რა აზე ხართ ეს ვინ არის თქვენ გენაცვალეთ რა. მორიგი ინფორმი მეგობრებო, ჩვენს პაკ ოპენინგში. ჰერერინ, ნუ ახლა ამას არ დავიტოვე, მე ამას გავყიდი. quicksell ინფორმიან დიდი არაფერი. მაგრამ ძალიან მაგარია, ძალიან გჭირდებოდა პოინტები და ახლა დაუვლი ფეხბურთელებს, დავყიდი სულ ყველას და დავითრიოთ ინიესტა ცენტრში. და ნუ მე შემდეგ დაცვას მივხედოთ, თუ თავდასხმას მივხედოთ. ნუ მოკლედ მე შემდეგი თამაშები გვაჩვენებს ჩვენს უსწ წერტილებს. მოკლედ ამით მოვჩით pack opening-ს, გადავიდეთ ახლა ჩვენს შემდეგ. შემდეგ რა? ჩვენს მატჩებზე. ჩვენს პირველ მატჩებზე 2018 წელში. მეგობრებო, გადავწყვიტე მე ესეთ რაღაც გამეკეთებინა, ანუ გამეძლიერებინა ჩვენი თავდასხმა. და შევიძინე აი ესეთი მშვენიერი სტატების კონე ინფონ ფეხბურთელი. ასპას ნახეთ რა სტატები აქვს ბიჭო პროსტა ამას უყურეთ ბიჭო ამის სტატებს უყურეთ 88 დარტყმა 84 სისწრაფე დრიბლინგი 99 რაღაც სერიოზული იგროკი უნდა იყოს წესით ნუ ცენტრი ვიფიქრე ბევრი და ნუ გადავწყვიტე რომ ცენტრის გაძლიერება ჯერჯერობით არ მინდა თან რა ხდება ახლა რა ძმებს ვენაცვალე ანუ ამ თავდასხმას მე ხა გავტესტავ რამოდენიმე მატჩი ერთად დავტესტოთ და ნახოთ რა შედეგს გამოიღებს. თან აქვე ინიესტა წყავს, ამასობაში ინიესტასაც დავტესტავთ, ანუ სამი მატჩი გყავს ინიესტა.
ვნახოთ როგორ შეეწყობა გუნდს და ამის მიხედვით თუ კი გადავწყვიტავთ უფრო ადვილი იქნება ჩვენთვის, გავყიდოთ თუ არა ჩვენი ასპასი და ვიყიდოთ ინიესტა, თუ დავტოვოთ ჩვენი ასპასი და ნუ ცენტრი ჯერჯერობით მაშინ გადავდოთ ცოტა მერესთვის. სემედოს შეცვლასაც ვფიქრობ, მაგრამ სემედო რა ვიცი ბიჭო, ასე თუ ისე კარგად დგას მაინც რა, თან სწრაფიც არის. ხო და ვნახოთ, მოკლედ შეიძლება მე კარვახალით შევცვალო ეს. კარგით მეგობრებო, რა შეიძლება ეს ჩვენ ახალ შენაძენს, აი ესეთი შვენიერი ჩვენი პირველი ინფორმ ფეხბურთელი არის ჩვენს, ასე თქვა, შემადგენლობაში და მოდით ახლა შევუდგეთ ჩვენს პირველ მატჩს. წავიდა. ესე ჩვენი პირველი მოწინააღმდეგე მეგობრებო, ზენიტის ფორმით გვეთამაშება, ჩე გასპრომი და დვიჟენია, ბაზარი არ არის. ბიჭო, მაგათ მაინტერესებს ახლა ჩვენი ახალი თავდასხმელი რას იზავს, ბიჭო, თარასტატების მქონე. ოპა. ნავა იმას რა მოუვიდა ბიჭო? ნავას საწყალი. ნავასი კი არა და რა ქვია იმ ფეხბურთელს? ხო ნავასი კი არა ბიჭო, რა ქვია ამას თო? მარჯვნივ რო უდგას. ხო ნავასი არ ქვია მაგ ჩემს. Так. Первый удар по мячу и игра начала. Давайт. Ага, фризების თანხლებით ясно. В тестаут Аспас და Иниестас. Давай. ბიჭო, ცოტა გადავეჩვიე თამაშს, სიმართლე გითხრათ, ეხლა ძმებს ვინ ცოვალე. შვენიერია, ალბა. გენაცვალე ალბიჩ. აბა იქით გადავშალოთ, აბა იქით კიდე გაუგზელოთ, აბა რა. იასნა, ეს ვინ იყო ბიჭო, ვინ გაიტანა? ეხლა წები მითხარ, უა ხომ ათავდას მომა გაიტანა. Карасько, бичо, вообще არის. Ну, მეთქი ვინ არის? შვენიერი გოლი იყო, მეგობრებო, სწრაფი გოლი გავიტანეთ, 1-0. Ну, рату оркас Карасько. 1-0 в нашей игре. Ну, შვენიერი დასაწყისი იყო, მაგარი შეტევა იმენ დაუბაბანეთ. Опа, опа, Бенедер, Бенедер. Аба, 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 кардия. Семедо მოიგერი თავით. Андер Эрера. Манду შეხვდით? შესანიშნავი კაზემირო. Надёжно играет защита. Аспаси. Ჩვენი ინფორმ ფეხბურთელი. Яник Караско. Вау, Караско бутит. Инарчунев ძალიან კარგადაც თამაშობს. Нела, нела, нела. А, თამაშგარია. Соперник среагировал раньше, чем мяч добрался до своего адреса. Давай. Теолофе. Отлично. Бичо, что? Ут-ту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 
ალბათ გადავრჩები ტიტელს. როგორ დავრჩი ტიტელს, ბიჭო? რა მაგიჟოთ, ტიტელი მივიღეთ სავარაუდოდ. კი. ტიტელი მივიღეთ. დავაი, ჰა დაცხე ხელ შენი. Коке. Нужно более ответственно подходить. Там палико. Или дать мяч кому-нибудь другу. Семедо. Центрщик пас. Центрщик пас. Дембеле. Шенки Каия. Иско. Алба. Караско. Клав Алба. Яго Аспас. Аспаси. Назами Янари. Аспаси нахер. Он даудишлар ეს ეგრე Аспас. Иниеста каргия. Иниеста каргия, Иниеста классния, Дембеле შემოვევლემე და Иско იყო იქ ახლოს გოლთან. მაგრამ სამწუხაროდ დააჯდა მეკარე ფეხზე. მე მოახერხა გოლი. ზგატანა ალბა შესანიშნავად თამაშობს საქმეზე. იქ ვარანი იბრძოდა. აუ, მოიცა. Семедо. Ара, ეს უდი პატკატი გავაკეთე. Семедо საერთოდ ბრალი არ არის. Каргия. Иниеста. Классния. Нет, не дошёл. Типа. Клав Иниеста, нахет, активно тамашობს Иниеста, надо гитхрат. Казимир. Каргио. Чуენიერია. Сейчас сыграл. Теперь надо грамотно распорядиться мячом. Опа, Вера, татма вергом. Вергом увидите, самцухарот. Карга тамашობს Акиско, партнёрвазе, შესანიშნავია. Иско Аларкон.
Ერთი ასპასი ვერ დავიჭირე, რომ პასი მივცე. ასპას, ჰაპას. აუ. მერე თო ტიპი ვერ დავიჭირე, რომ პასი მივცე. 88 აქვს არადა დარტყმა ბიჭო, შანსი არ არის, როცა თურტყავდეს. უნდა ხევდეს ყველაფერს. ისკო. პროსტა ერთი პოზიცია მინდა რა დასარტყმელი. ნამდვილობა. ნამდვილობა დავაბაბანოთ. ვერ დავაბაბანოთ. Ну саворот гаукидит магас пас. Болт исети статები ქონდა და ისეთი ფასი ქონდა. ვერაუარი გვერდი. Там 86 რეიტინგი რამე აქეთ იქით ვიჟენია. Там ეგეთი თავდასხმელი. მოხდებით. Бенზემა ნამდვილად არ მინდა ბენზემა ეს ფარჩაკი ყოფილა. იმ ვიდეოები ნახე მაგის. მიმოხივის და ну მოკლედ ტიპი იფურთხება და იგინება მე გარიყიდოთ ის. ისკო შესანიშნავად შემოტრიალდა, მაგრამ სამწუხაროდ ძველებმა ითამაშეს იქ ზუსტად. შეხვდი, შეხვდი, შეხვდი. ნახეთ რა კარგად თამაშობს ლარანი, ნახეთ რა კლასნათა ართვა ბიჭო. ისკო. ასპასი. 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 სამწუხაროდ არა. მაგრამ მე გარაფერი ბიჭო, ჩვენ ყველაფერი წინ არის. ერთი სამი თამაში და WhatsApp-ო მაგ ფეხბურთელს, ორი თამაში მაინც. Samuel Umtiti. დავაი, დავაი, დავაი ბიჭო. Under RR. ჩვენ არ Umtiti, Umtiti. კარგია Umtiti, შესანიშნავი. იმას რა მოუვიდა ბიჭო, რა თქვა ის. Semedo. კარგია. Iniesta. არა, ინიესტა ძალიან კარგია, ძალიან კარგია, მე ბურთი ჭერს ინიესტა. ასპასი. ასპას. ეს წითელი, ეს წითელი, ეს წითელია მეგობრებო. პაულინიო. პაულინიო შემოხდა ასპასის. დავაი. პასი თუ რა, ბიჭო, სამე კიოლი ფიქ. დემბელე. დემბელე ბიჭო. უფ. ოუ, რეები ხტება. ეს ვინა? აუ, იმან რა გაუშვა, ბიჭო. დემბელემ რა დაუბაბანა, თუ ნახეთ ეგ. თუ ნახეთ. ასპას. ბიჭო, ასპას რაღაც ძალიან ნელი სტარტია, რაღაც ძიმეა, ძიმეა. შუსტრი არ არის, რაი, უცებ. ჰოპ, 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 ხო. ნახე, ნახე, ინიესტას უყურე. პოსტა დაამოღამეთ ინიესტას ბიჟენიები. ასპას, კაი, ბიჭო, ესეთი სტატები გარდა, ესე როგორ გარტყმული, უბრალოდ ატრაგები. კიდევ ერთხელ ვწმუნდები ამაში, რომ ეს სტატები FIFA-ში ბერფერმუტს უბრალოდ დახალ მიხატული აქვს. ტიპს პოსტა უწერია ტიპებს. და ეხლა არ გაიტან გაგიტანენ გოლ ბაზარი, ნახე რა რას ფარჩატ გოლი გაუშვით, ბიჭო. მე ამდენი შანსი ქონდა არა და ნახე რა ბაგი გოლი გაგიტანა ბოლო წუთებში თან 10 ფერმუტელი გეთამაშება. ბაზარია რა. ბენედერი გოლის ავტორი. არა, არა, ეს ასპასი ვიღაც ფარჩაკია, ვითო, დავიჯერო ეხლა. ტიპმა ამდენიც მიიღო, იმდენი დაკარგა, ბიჭო, აბა რაღა ვიფიქროთ, რა. აბა, ნახე რა, ნახე რა, ყველა კარგი, 1-1 დასრულა პირველი ტაიმი, ეს არაფერი. შევაგდეთ, შანსი არ არის, ბიჭო, უნდა შევაგდოთ. შანსი არ არის. უნდა შევაგდოთ. დავაი, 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 უცებ დავიწყოთ ახლა მეორე ტაიმი. Ну, ასპასი არის უფრო შემსრულებელი ფეხბურთელი, როგორც ეთქობა, სტილის მიხედვით. Отлично, сыграл. Классный вер არის რა, ტექნიკით და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ამ თამაში ესე ჩანს. ისინი ამდენად შეგვარი ფეხბურთელია, ნამდვილად ვერ გეტყვით და არც ვიცი. Яго Аспас. А вот о, ла. Ай, ასპას. აი ეს არის, რაღაც გეუბნები, შემსრულებელი ფეხბურთელია, მაგრამ ინიესტაც რა კარგია, ბიჭო, ინიესტაც რა კარგია. ინიესტა ძალიან კარგია. რა პასი გაუძრო, ბიჭო. ცენტრში დახატავს ინიესტა ჩვენს ასტავს. ასპასის პირველი გოლი. შესანიშნავი შესრულება იყო. და არანაკლებ შესანიშნავი პასი იყო ინიესტას შესრულებით კიდევ ერთხელ აღნიშნავს. 2-1 მეგობრებო, როგორც გითხარით, გაუტანთ თქო ეგრევე. და მთავარია ეხლა
ეგარი მთავარი კი მართალი ხარ ოპა ჩაუჭერით სტრაფი შეტევის საშუალება არ მივეც ჩვენს მოწინააღმდეგეს და ეს კარგია შეიძლება არ გვახარებდეს დემბელიჩ და ამასიათ ერთმა მომწერა კომენტარებში დემბელეს ვერ იყენებო და მართალი ხარ მეგობარო შენ იმიტომ რომ დემბელე თავდა იფინტაო რაღაცა და მე ეს სტილის მოთამაშე ნამდვილად არ ვარ ეს რა გაკეთე ბიჭო ეს რა შეაკეთე ბიჭო ეს მე მგონი ყველაზე მაგარი შეხედე ტიპმა გასახდელიდან და ნახე ბიჭო არ დუბაბა მამას უკვე ბიჭო აი 80 რამდენია ბიჭო 88 ასპასის დუბლი არა რა ამას არ გავყიდი ალბათ ну ეს ერთი და თამაში კარგად ჩაატარა ერთი თამაში ორი გოლი გვარანი შესანიშნავია 3-1 მეგობრებო ასპასის დუბლის დამსახურება ეს ოх ბიჭო რა კაი ლონგშოტები გქონია შენ იდე აქამდე რას გვიმალავდია ბამისტო კასემირო ინისაც კაი ლონგშოტები აუჩი დაზარიარა აუ ინი ნახე რა კლასი ინი თოთა თმა გაგცუდა თმა მაგრამ ეგ არაფერი მიხვალ რა მე თალიზის ნომერი ნახე აი ეს მეკარეს უნდა აიღო ბიჭო ახლოს გაკიდული მატჩია რა ხელი გაწია სპეციალურად. Иниеста კლავ ფლანგზე? Иниესტას ფლანგზე რა უნდა? ოპა, კლასნი. აჰ, დემბელე შენტაგი ბაბანი, არა უშავს. მიდი უმტიტი, კარგია უმტიტი. არა, აიჭრა უკვე ჩვენი მოწინააღმდეგე აშკარაა ეს. და ის ერთი გოლის ძალიან ცუდად გაუვარდა მეგობრებო ეს არის ან გოლის გამ ნახე ვარანი მენა მხეცია ძმაო რა ინი აუ რატო დაკარგეთო ესეც ოპა ეს მერამდენი ართმე უკვე ვარანის შესრულებით დაიწყოთ მეგობრებო გადავშალოთ მოდი გადავშალოთ ფლანგზე მეთქი ნახე უკან გააკეთე ალბა ისკო კაზემირო ასპასი შესანიშნავად კარგად ვაფშე კარგად არა აი კასპასის სავარაუდო შეარდებდა მეგობრებო იმიტომ რომ რაღაც სასწაული მონაცემების დარტყმა სასწაული 88 ის არის მართლაც რომ სასწაული სტატ დარტყმისთვის так Хопа. Ау, бичо, ра паси არ გავიდა, მე გადავედით. რა паси ვერ. აუ, რა как пасакетენდა. ნახე, ვარანი. ვა. ალბა. ოუ, ვარანმა შეჭამა ტიპები. კარგია, კაზემირო. ასპასი ბურთით. ინარჩუნებს, კარგად ინარჩუნებს. აბრუნებს უკან ინიესტაზე. Каземиро. Искусство короткого паса этот футболист даёт до совершенства. Судья. Иньеста почти не ошибается. Это лишь Миди, манду шехта. Могута, гагута, чагута. Он может выбраться из-под прессинга и сам. Оу. Суди подкаты. Бенедер, раме сабединет. Так. Ეს არისკო იყო ცოტა ეს გადაწყვეტილება, მაგრამ შუბიანი დასრულდა. საბედნიეროდ ჩვენთვის. ასპასი, მოდი ერთი ლონგშოტის დავუშვათ. ნახე რა, არა მაგრად უტყავს საანცო, ძალიან მაგრად უტყავს ეს თემა. ე ცოტა სუსტი დარტყმა იყო, თორე გავჭედავდი თუნდაც. აბა რა შეძლო კუკური? და შენი ნაოდი. კაზემირო აქტიურობდა იქ. თავშტილობდა. Да. Андер Эррера. Иди. Хопа, Иско маха брацио, да? Игреве агебина. Давай. Давай, Караскич.
Și metri goli și iar două bici. Da, uite, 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 pasi, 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 iar de arătat. Carasco burtit. Șuenieria, Iniesta. Ma, tamaș gare și ea de învele. Ai ușus. Și s-a niște un match tot are, uite, mecobrenu. N-am luat că argi sezonii zgaxnari. Oriata strametit ali sezonii. Ese da var kimi raton gats. Raton gats ra igre gamodis, raske raton gats. Una ekha. Una gadavidet uechveli male gadavat albat uke. Pirl divizionshi, magam tkveni ik sastavebi nakhet. Tkveni ik sastavebi nakhet. Magam chvens nenela vikhodebit ra nakhe, informebi gamochnden chventan uke da mere albat. Oakh, ra kai pasi iqo niestaze, magam ras chabichris. Mere sheba legendas ki gamoerios, ra icit bicho ra xteba, ra icit pakepshi ra xteba, bicho ra icit gamartlebaze, ai dges kho khedot. Nakhet ra, varanis morigi shesanishnavi ertmeo. 3 minuto de konca osnovnogo vremena. Na und dges kho nakhet, as pointsian pakshi dagvigdo informi. Ano ver gaigeb, ra sadra sakdet, rodis sakdebs, randomia nakopeto, randomi. Dembele shesanish pat sibia mindoba. Вот можно мне схватить, мегобрева. Гангариши 4-1, 4-1, გამანადგურებელი ანგარიში არის. აქ ეხა კამბექზე ლაპარაკი სასაცილოა, სისულელია და რა ვიცი. ა, ამასაც ყავს დემბელი ჩატო. Скиურ შევამჩნე. О, აი ეს кай гауш. ეს მართლა кай гауш. Посмотрим, что получится у команды после розыгрыша. Айтон, айтон. Хороший вынос мяча из штрафной. Нахера, нахера, ам дей подкатико. Всё, трогал его, ну так же гузлия. Если ты рагацеби вкнат. Накуцеп квадрати рами аукенцлот. Всё, мовигет, мовигет, цмесоноцоли гилоцот პირველ მოგებას 2018 წელში. Шვენიერია, да ну шепасებები თქვენ თვითონ ნახეთ. ინიესტამ დახატა, კარასკომას კარგად ითამაშა, ასპასე ლაპარაკი ზედმეტია. ფეხის მაგივრად პუშკა აქვს, ну სამი მოგება, ორი ფრე. Кучеба 5 матчи. Да საკმარისი ქულა ვიღეთ იმისთვის, რომ დავრჩეთ ყველაზე ცუდ ვარიანტში, რომ დავრჩეთ მეხუთე დივიზიონში. მოდით ახლა გადავხედოთ ფიზიკურ მდგომარეობას, ну შეიძლება მიცემა ფიზიკურ მდგომარეობის. Каргит, მეგობრებო, მოკლედ მივცემ ჩვენ состаვს ფიზიკურ მდგომარეობას და შეუდგეთ, შეუდგეთ რა, შეხვდებით მეორე матчში. Завид. ეს ის ჩვენი მეორე მოწინააღმდეგე, მეგობრებო. Manchester City-ის ფორმით, кай, მოდი რეალის ფორმით ვიყოთ ჩვენ. აი, ნიესტა რეალის ფორმაში ნა. ბაზარი არა, ამას მარტო ჩვენთან ნახავთ. ოპა. ეს იაპონელი состаვი რა ხდება, ბიჭო? ჰო, ეს იბაზრება ნახე. ეს პასი მომეციო იაპონურად, სასწაულად, რა ხარ თქვენი? აღარ გამომეორებინა, აღარ გავიმეორე, მაგრამ ეს იყო პასი მომეცი. ჰო, ეს არის დაარტყი. იაპონურზე დავდიოდი ატრე რა. ისკო, რეებს ვაკეთე, ბიჭო, ხო მშვიდობა. ძმა. რა გავაკეთე? ასპასი. მოდი, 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 ხა ცოტა დალაგებულად დავწყოთ, რაღაც ვერ დავისკეთ ეს მატჩი, რაღაც რაღაცა დაბნეულობასა აქ ადგილი. ძმას ვერ ნანახე რა კარგია უჭრა იქ უმტიტი. ალბას. კარასკო. ოპა, კარასკო მიკუცებ. ის დააჭერინა. ვაიმე, ძმა, ვაიმე, ეს ვინ ვიყიდე, ბიჭო? ეს ვინ არის? ო. ჩემი აუ, ძლივს გვეღირსან გონი ბიჭებო. ღირსეული თავდასხმები ჩვენი გუნდ ტიპმა რე ა კომენტაროთ. ვაიმე რა ლამაზი გოლი შეაგდო, შეხედეთ ბიჭო. თან რა პოზიციიდან დაარტყა, ნახე. ნახე. საღოლძმა. 1-0. აღარც კი ვიცი რა ვთქვა. უძლიერესი ფერმუთელი შევიძინეთ ნამდვილად. უძლიერეს. არა, აი.
Արդալի խա բիճո։ Այգի կոմ թավարի ռագագուտանը սրապի գոլի։ Մարգան մում բագիյա։ Երան ինգր շեմի կամացելի թամը շիրոմ ես բագիյարա։ Ես արիս բագի։ Այգետ։ Ոտխումզացխամետի Давай, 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 их лошей уагдепт, их лошей уагдепт, ну нервы уагдепт, то. Пас играет Лапер. Лапер. Ждет своего момента, перекатывая мяч. Есть возможность быстро доставить мяч. Вардобичи, Вардобичи, шо уачерот, варани. Синдзи Окадзаки. Опа, Алба, Алба шесанишнави, я их пехидаут. Оуа, каргат, Иско, Ибдзис, Иско, Ибдзис. Кто будет первым на мяча? Ну, пасебит сопи айрия, рогоц хедат. Айр асац уамчнёй, бичу ай фризеби роцаари, пасебшиц гвичиш, что? Арвиц, ес расанар. Дак ошире були Дембеле, каргат их снеба? Таратома царра, ара, Дембеле суди дартма айра, ахла. Ас верда артка каргат. Семедо. Ниеста. Никиско ибзода маграм самцу харот. Вер, миди, миди караско, миди, миди геннацвали, миди шенни. Это может быть опасно. Ау, Алба, рату цай. А как это и калба, не гадал и байс. Шесанишна выпаси, ой, хлейско шемок. Яго Аспас. Аспаси. Опа, опа, информ с хели, шенни. Может получиться интересная атака. Ау, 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 ара дорогу шейдз лебо дэха, как позиция зэ гасуа да игрэвэ. Рахим Стерлинг. Да игрэвэ голи ик небо да. Каземиро, Залиян каргат тама шокс, Каземиро. Дембеле, шестанишнау я Дембелец. Голи циптеба, циптеба. Рату да варткэ, бачо. Чатото е безгрилак ше Америя дартмас. Нух те баха, сара ушас. Ничиво! Джейми Варди. Ара, ке хвай цеби. Варди, Вардо бичи, арга ушо. Япо! Удоха! Ес ава ес ико кади икит. Япо мурат. Оказаки су еро пара кеби, а. Опа, опа! Суди паткати. Одзалиян. Джейми Варди. Назариара. Ара, ке хвай цеби. Шестанишнавия, что не рули. А спаси. Ара, карга трахац. Ай, пирали голи смели. Там датская бацарка, на бичу, рахац. За начер глеби, вот там матч, рахац на яд. Капантули, как он его. Ну, диха, даула гдет. Концентрация матч зе. Иско. Оп. Каргия. Шенгей нацол. Обара, Иско. Иско. Кутхури, кутхури, кутхури. Угловой будет подавать команду. Фризепши кутхури сейчас отеба, что это залиям проблематурия. Эха укурет, эха укурет. Ай, я сац вам буди. Обара, Иско. Укурет. Нах, сада ушва, бути, бичо. Ну, дзала суэр сазграл мне, Фризепши. Ну, Каземиро, сазграут, ухешат тамашопс. Просто Аспас миецес шанси, да. Шанси миецес просто. Просто дартка скарши. Ай, миши, это боксовый були паси. Ау, ара дара, карги я варту, да пасиц ми увида, мана, раткин. Ай, як бурти туар гакте, ну, шем пирши, нагазазу нахал тихла. Как энцвине, бичо. Иско, Иско! Нужно забивать! Вообще не дедауат, не нахер ага питайского бича. О, зарьера. Ничьери бичи, а шен гада сули хами, вот хики как. Раз в цепь, вообще не дедаш. Нахер а бичо, нахер а. Иском рага акета, бичо, ори терцу акет. Ори терцу акет, шетей ваши цавида. Цавида, шетей ваши да сакарки, ага рапферия. Давай, Алба. Давай, Алба. Шенник варас цори. Ты с рай, ой. Посильнее подальше, все правильно. Аут. Жорди Альба. Потерял он мяч, но кому он достанется?
არა რა გეტყობოდა რომ რაღაც ძალიან დაბნეულები ვიყავით ამ მატჩში რა გეტყობოდა Тут его прижимает. Алба Стерлинги. Фризების დე დავატირე რა ძალიან მაგრად მიშლის რა ბიჭებო რა ეს ფრიზები თამაში ხელს ძალიან მაგრად რა Отлично сыграно надо решать. Ас სად წამომეწია სტერლინგი ნახე. ადამ ლალან. ის კომ ძალიან ცუდად ითამაშა, ბიჭო, ძალიან ცუდად ითა. აი, არა უშავს. და ფრიზული მაჩის დედა ვატირი, არა უშავს, ბიჭო, არა უშავს, მართლა არა უშავს. ფერნანდინი. ეგ არაფერი. ახე რა დაგბომბეს, დაგბომბეს ბიჭო. ბაგი გოლი. 3-1 რა, გაგონადგურე ეს. გაგონადგურე. ჰეტრიკი გაგვიტანა იმან იაპონელებში. მე ამდენი ვეღადავი გაგვიტანა. დაგვსაჯა ტიპი. ეს ახლა ვაგინი ბიჭო, ახლა გადათვალე რა. ეს შევაგინე რა ახლა, რა მეთქი შენი ოაზე ხარ. როკნად ბიჭო, როკნად რაღაც ცვლილებები, ცვლილებები რა ცვლილებები, თო სასტავი ყოს იდეალური, მაგრამ რაღაც ვერ ვთამაშობ ბიჭო, აი რაღაცა გვაკლია რა. არა უშავს, 3-1, ბაზარი არ არის, კამბექის საშუალება გვაქვს, თან ცოტა ექშენი რამე, დავაი. დავაი, შევძლებთ ტრაპკულს, შევძლებთ ტრაპკულს. ნახეთ, როგორ ფრიზავს ბიჭო, როგორ ფრიზავს რა, ეს ნერვებს იმშლის რა. კაზიმირ что-то они разные варианты для атаки. Я Ровагე მდინა თამაშლება ნერვები რამდენად საერთ ფრიზებს. ასპასი. ასპასი. Дембеле. ასპასპასი. Фернандиньо. Нара. Варани. Варани. კარგია ვარანი. კიდე ნელა გაგორდი შენი დედა ვატირე, ნახე რა ნელა მიგორავდა და. კაზემირო კარგია, იგებს. დემბელე. დემბელე სემედოს კარგი კომბინაცია, ინიესტა ნახე. კარგი აი, კარგი რაცმა, ეგეთ გოლს როგორ გაუტა მაგას და მიუგორა ტიპი. შეხეთ დრო გაყავს, დრო გაყავს ბიჭო, დრო გაყავს, ამას უყურე ბიჭო. Что тут дитис? Яго Аспас забивай. Тащил один удар, но может быть и второй. Трогал с бичом на Зариера. Что тут вот так гачери, ну мне вико. Они и завладели мячом. Шпилька, давай, муди. Защита справляется. Давай. Извиняри, Караско. На обороне всегда легче и правильнее атаковать флангом. Ай, пасы, всё, Игорь, мизези. Мизези наполнил, а, мეგობრებო, разуци пасები, ეს არის ფრიზები. Цина матчи идеалურად იყო ყველაფერი, ეხა ფრიზიანი матчი შეხვდა, ფრიზავს და შესაბამისად пасებიც ვერ გამოყრის. ესე რომ, Игорь რა. შეუძლებელია მართლა რა ესეთ ფრიზებში თამაში, შეუძლებელია ზმო. არ ვიცი, ეხა ეს როგორ გეთამაშება ჩვენ, მაგრამ ნუ. ხედავთ რა. Умтитис уламазеси паткати, მეგობრებო, уламазеси паткати. Это может быть опасно. Айха შეიძლება რაღაც. Шехет, на пир сахесе даату тип матч. В этой атаке оборону пройти не удалось. Ки бичебо ეგ დაადო сахезе, раз თქვენი ფიქრით, ეხლა ამჯერად უკვე. Отлично отбор, но мяч такой. Да, шенелебული კადრებით და იმაშობი რა, მოქმედებენ ფეხბურთელები რა, არ ვიცი, короче. Потеря. Это мешлеба, я хотел тавс выкавы. Судья позволяет продолжить атаку. Иско с мячом. Ай, хохедот, ай. Ара ушёс, кай, ესეთი матчი ара ушёс. Ара ушёс, ничего. Синзи Оказаки. Ничего. Аспаси. Арафери არ გამოგდის, აბსოლუტურად არაფერი არ გამოგდის შეტევაში. დაცვაში ასე თუ ისე ვიგერიებთ მაინც შეტევებს, მაგრამ აი ჩვენ შეტევების დროს ვერაფერს ვერ ვაკეთებ საერთოდ.
Thiago Aspas. Ասպասի, ասպասի. Командам 20 минут осталось играть в этом матче. Да суть что-то дорчеба, матч из дасрулебам, где да еха меотхе голи арга... Типс каши шесть лоунду. Хоп! Давай Караско, давай Караскич. Ара Каджи пегурти мидис, чеми шесть рулебит, еха залиян Каджоба пегурти зави, да? Ай, биди мол, дивар мол. Ай, гет пегурти еха. Оп, центрши га их сна. Казамиро его, ха? Да пауза его. Чуй маму цена алды. Ах, пичо. Сами терти, рана ират, рана ират сами терти. Ты голи майн че упут, сами тори майн че сети пондия. Давай. Был бы он, если бы у него была такая фамилия. Мне хавер чавак дип трат кваунда. Че хэ ты, да? Мяч летит в центр. Яго Аспас! Хорошая... Аспас и стилл дайк тавит. А маш, ну, в принципе, шига му удяки дес. Мага му тартма сусты его сакмаут. Из этой атаки может получиться что-то стоит. Арапери, ара, вообще арапери альгам от шете ваши, бичу, арапери. Самаге очень смотрю на Андрея, сколько арапери гам. Грубоватый, по-моему, отбор был сейчас, но свисток арбитра молчит, можно продолжать игру. Опасно! Что бы дать-то? Мы вот хмоцы цуты, мы говорим. Ну, диди албатовый тукет завагит. Я как хакамбек свой харгавагит, я тимитору тамашиц. Это может быть опасно. Гайяра ушаус. Защитник не дает разбить атаку, перехватывает передачу. Гарапери. Хтой бахумер, а? Уазахат. Мячу Караску на фланге, там свободная зона. Есть поддержка в этом. Передавай, отыгрывайся. Негадавы, бит бичот. В центр штрафной пол. Надо гадавы комментарии. Кажется, появляется возможность для потенциально очень опасной контратаки. Ахера, аспаси удзроба сдаг бит, ра классно чамо ишу рейк, цвели бичо. Ка, пуца агон ме уасе, бай, классный тамаши, мен, ара. Ара, ара, аспаси тма копили бар, ме гобри, бо ори мачи, сами голи. Сарис, цабиян карги шедеги. Леха, ме отхе голи, агарши и агдо, ты бичо, намуси, цвота. Шо, бичо, ты су. Ара-ара, все, залагает, сами терти мы гобребо. Там на ход раз уезжают, мы сами матч. Треза сами матч их не бар, а? Возвращай. Да-да-да-да-да. Главой отдал он мяч партнеру. Не. Че нор? Прошла эта передача, Лалана с мячом. Отличный пас. Ага, ну пенал, а бара, пенал у Даданиш, но вот мы с Дани я те цудзе. Шинкак тхарим, еще на игру Караски киди. Ну, наверное, посчитал, что пенальти достаточное наказание вот за этот фол. Ах, да, а дорогого, как ты б мабур спехиаться, да пенал Даниш нас. Ага, да, кто бьешься. Ха-ха-ха, че. Да, ну, сам терти цалаги, там говорю, вот сам цухарот. Мага, ну, ара ушел, с фризе без брали. Ара перезети. Так, я кусаси кулат чувения. Ага, эрти майн цалаги, мы мегу народ аугебели серия цаудио, тот кон нахуй телевизион, шо, ара. Ара. Охо-хо-хо, рахтеба, контракты бегин, да бичай, бо, ага, змау. Ахерам, тени контракты, мак, бичай, айра карги, я пакеп сохснет. Ай, ракаргия. Так, сецесе. Когда хеду, чё ещё иметь? Моди не есть отдал сват, им тоже эти матчи дарчал, гуя, да, и сети понтия. Эти матчи, цвои там, а шо сио? А, ик, сэмэдэ усацун, да, контракты.
Ահա Սեմեդիչ ծմա շենց կոնտրակտի։ Կարգիտ մեկոբրի ու մոգլետ հեղա կոնտրակս միտությամ Սեմեդոսաց, ստա մոգլետ կադավիտը չյնս մոմդեղնում մեսամ է, հիկիտ մեսամ է մեսամ է մեսամ է մեսամ է մեսամ է մեսամ է մեսամ Շենելը բուլի կադրեմից արիխով, այրաղաց սասցավուլի աղաց սաշենելը այլ, ոմ է գորը ոտա ամթամաշիս չասմաս ազրի արը, ակուպ է ոլդ դագգած գտեպատ ներվեմի, ասերոմ տղեիստուսիքն է բավորի մաչի, սամցուխահոտեսի մեզ ալիանք բախոպիլի վար, այան պեղուրդելիս, ասպասիս, ծալիան մագարի պեղուրդելի է, ծալիան մագարի բարատի արի ինվորմի այան պեղուրդելիս, շեղետ էտ գիտեղ էրդ խլամիս տատեպս, դա դուք ենք տոնախետ թուրագոլեպսի տանս, Դա սայարդու ճամշի նել նելար աղացասեմ զգավսեպա չյանիս աստավիր, դա չյանի շեմ դեգի տրանսպերի աբատուկ է իկնեպա ինի եստա, ծալիան մոմեծ ոնա ինի եստա, այս արենդի տաղեպուլի պեղութելի կոս, դա նու իղիդի թուկ է դա գադավա չույն սակութրեպաշի, կատմովա չույն սակութրեպաշի։ Ոգետ համիտ մոր չէ տղես մեկ ուբրեբո, իմ է դիամ ոգետ ծոնեբատ, դիդիմատ լուվա խվելաս որադղեպիստույիս, նա մոմավալ չէ խադրանդ է, նա խոնդիս։